ქვეყნის სივრცითი პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით დაპროექტდება და დაიგება რეგიონების დამაკავშირებელი სატრანსპორტო ქსელები. გეოგრაფიული მდებარეობა აღარ იქნება ბარიერი ბიზნესის წარმოებისთვის, ცხოვრებისა და გადაადგილებისთვის. მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმის პრეზენტაცია დღეს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გამართა. მთლიანობაში 2020 წლის ჩათვლით დაგეგმილია 1000 კილომეტრამდე საავტომობილო გზის მშენებლობა რეკონსტრუქცია. იგეგმება 300-მდე სახიდე გადასასვლელის და 50 საავტომობილო გვირაბის მშენებლობა. პრემიერის დაანონსებული პროექტი დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორმა შეაფასა. ქვემო ქართლის რეგიონში მოგეხსენებათ, რომ უკვე მიმდინარეობს ავტობანის მშენებლობა, რომელიც წავა მიმართულებით, ერთი წითელი ხიდის მიმართულებით იქნება, მეორე სადახლოს მიმართულებით. ასევე გაძლიერდება სხვა დანარჩენი შიდა გზები. ჩვენ არ გავჩერდებით, რა თქმა უნდა, და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მთლიანად ტურისტული მარშრუტები, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია ქვემო ქართლის განვითარებისთვის, ასევე ის წრიული მარშრუტები იქნება. წრიული მარშრუტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ ერთი და იგივე ადგილას აღარ დაბრუნდება ტურისტი და ჩვენ გვქონდა, ჩვენ გვაქვს ასეთი გეგმა, რომ სწორედ მარნეული, ბოლნისი, დმანისი, წალკაში შემდეგ და თეთრი წყაროთი დაბრუნდეთ, ისევ დაბრუნდეთ თბილისში. ეს წრიული მარშრუტი აუცილებლად უნდა ავამუშაოთ, გავაწყოთ შესაბამისი ინფრასტრუქტურით და ეს იქნება უახლოეს ხანში.